უნდა ისწავლებოდეს თუ არა გალობა და ხალხური სიმღერა სკოლებში? არა, ჩემი აზრით არ უნდა ისწავლებოდეს. გალობა ისეთი ის არის, მაშინ რელიგია უფრო უნდა ისწავლებოდეს სკოლებში და რამდენადაც ვიცი მგონი ამოიღეს. და ხალხური მუსიკა კიდე ის შობასაც სურვილი აქვს, რომ შვილს მონაცემები აქვს და უნდა რომ ხალხური ფოლკლორი შეასწავლოს, მაგისთვის არსებობს სარკე მასწავლებლები. რა თქმა უნდა, აუცილებელია. სავადებელი უნდა იყოს სასურვილი. სასურვილი, რა თქმა უნდა, ეს სურვილის მიხედვით. სურვილის მიხედვით. ვისაც წამს გალობა ღმერთი ეკლესია და სურვილის მიხედვით რა მე ასე ვფიქრობ. ბავშვებმა უნდა იცოდნენ ქართული ხელოვნება საერთოდ, კიდე საეკლესიო გალობა იყოს, კიდე ხალხური სიმღერები. გალობა აუცილებელია. კი, აუცილებლად. მე რა გითხრა, მე რომ მკითხო, უნდა ისწავლებოდეს. უნდა ისწავლებოდეს ყველაფერი, რაც ეროვნულია. რა თქმა უნდა, უნდა ისწავლებოდეს ბავშვებს, რაც მეტი შექმნებათ რა. განათლება ყველაფრით, ყველა სფეროს მხრივ ძალიან კარგია. ვისაც უნდა ისწავლოს, ვისაც არ უნდა მოისწავლოს. იმას შეიძლება სიმღერა არ უნდა, შეიძლება სხვა ის მიდრეკილება აქვს და რა თქმა უნდა, ყველას არ უნდა რომ ისწავლოს და რა ვიცი, იქ სხვადასხვა ხალხი არის, სხვადასხვა სარწმუნოებისას გალობა უნდა ზოგს რა ვიცი და არჩევაზე უნდა ქონდეს საქმე. ხალხური სიმღერა ხო აუცილებელია და გალობაც. მე მგონი უნდა ისწავლებოდეს. უკეთესი იქნება. რა თქმა უნდა. ტრადიციული ალბათ ჩვენი ქართული სიმღერაც უნდა ისწავლებოდეს და გალობაც და ყველაფერიც. სავალდებულო არ ამგონია, მაგრამ სასურველია. ბავშვები უფრო ერონულს მიეჩვევიან და უფრო შეუყვარდებათ ქართული სიმღერას. მე მგონი რაღაცა ეს ბოლო ხანებში აღარ ხდება ასე და მე მგონი უკეთესი იქნება. რა ვიცი, თუ საქართველოში ცხოვრობთ, აუცილებლად უნდა იყოს შვილო რა. ხალხური სიმღერები უნდა ისწავლებოდეს აუცილებლად, იმიტომ რომ საქართველოს და ბავშვა ბავშვს იმის წარმოსახვა უნდა ქონდეს, მაინც აი ქართულ ხალხურ სიმღერებზე.